ვინდა როგორ აანაზღაურებს ელიავას ბაზრობაზე გაჩენილი ხანძრის ზარალს ტერიტორია ამ დრომდე გაძლიერებული დაცვის ქვეშ რჩება. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი დღე სრულდება როგორც ჩაიარა ტესტირების პირველმა ეტაპმა. გამოიყენებს თუ არა გიორგი მარგველაშვილი ვეტოს უფლებას არასამთავრობოების მიმართვა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის პოზიცია თვითმმართველობის რეფორმაზე. 118 მოქალაქე დამწვრობის ცენტრში როგორ დავიცვათ თავის ზაფხულის ცხელი დღეების განმავლობაში როგორია იქებების რეკომენდაციები. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე გამოშვებას ელიავას ბაზრობაზე არსებული ვითარებით ვიწყებთ. ხანძრის შედეგად დამწვარ ტერიტორიაზე უსაფრთხოების ზომები ამ დრომდე გამკაცრებული ადგილზე რჩებიან დაზარალებული მოვაჭრეები, რომლებიც საკუთარი ფართების დათვალიერების ნებართვას ელოდებიან. ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია, ექსპერტ კრიმინალისტები ხანძრის გამომწვევი მიზეზის დადგენას ცდილობენ. მიშა ფეიქრიშვილი მუშაობს ადგილზე, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მიშა, გისმენთ. ეს წუთია დაზარალებულების შეშვება დაიწყეს ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიიდან დახანძრალი მაღაზიების მფლობელები ეტაპობრივად შევლენ აღნიშნულ ტერიტორიაზე და მოახდენენ დათვალიერებას თუ მათი რა პროდუქცია გადაურჩა. ხანძარს მიმდებარე ტერიტორიაზე სულ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა ვიცე-მერი ლაშა აბაშიძე, რომელმაც ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ უახლოეს პერიოდში უკვე ჩაინიშნება მერიაში შეხვედრა დაზარალებულებთან, ასევე შეხვედრა შედგა სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლებთან, რომლებთანაც კონკრეტულად მოხდა გავლა იმ საკითხების, რაც ეხება თუ რამდენ ადამიანს ჰქონდა დაზღვეული საკუთარი მაღაზია და საკუთარი ქონება, რომელიც აქ არის განთავსებული და რამდენს არა. ჯერჯერობით თბილისის მერიაში კონკრეტულად ვერ ამბობენ და არ აქვთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენს არ ჰქონდა დაზღვეული საკუთარი მაღაზია. შესაბამისად, ამ დროისთვის არ არსებობს ინფორმაცია, თუ რა ღონისძიებებს გაატარებს მერია ამ მიმართულებით და მოხდება თუ არა იმ მოქალაქეებისთვის, რომლებსაც დაზღვეული არ ჰქონდათ საკუთარი მაღაზიები, ქონების ანაზღაურება. ყოველ შემთხვევაში თბილისის მერია ელოდება ელიავას ბაზრობის დირექტორთან რომელიც ამ წუთებშიც მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდა, ახდენს ვითარების შესწავლას და სწორედ ამის შემდეგ მოხდება კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. ორი სადაზღვევო კომპანია ძირითადი დამზღვევი, ორივესთან გვაქვს ურთიერთობა, შესაბამისად გვინდა რომ ზუსტი ინფორმაცია მოვაგროვოთ, ამის შემდეგ შევხვდეთ მესაკუთრეებს შიგნით, ვინც საქმიანობას ეწეოდნენ და ამის შემდეგ მათთან ერთად და მათი ინფორმაციას რომ მოგვასწრიან, მათთან ერთად უნდა დავგეგმოთ თუ რა იქნება, ასე ვთქვათ, მაგათთვის მისაღები. რაც შეეხება კომპენსაციას, ამ ეტაპზე ესეთი გადაწყვეტილება მიღებული არ არის, გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ უნდა გავიგოთ ფაქტიური მდგომარეობა და რეალური მდგომარეობა რა არის. ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე რჩება ათეულობით მოვაჭრე, რომლებიც ითხოვენ, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე შევიდნენ და ნახონ თუ მათი რა პროდუქცია გადაურჩა ხანძარს. როგორც გითხარით, ეს წუთია დაიწყო ეტაპობრივად მოვაჭრეების შეშვება ტერიტორიაზე და სწორედ ამის შემდეგ გვეცოდინება შიგნით არსებული ვითარების შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია. მადლობა მიშა, ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიიდან ბოლო ინფორმაცია მიშა ფეიქრიშვილმა მოგვაწოდა და ვინდა როგორ აანაზღაურებს მასშტაბური ხანძრის ზარალს, ეს ერთ-ერთი მთავარი საკითხია. დამწვარი ობიექტების ნაწილი დაზღვეული იყო, კომპენსაციისთვის აუცილებელი პროცედურები უკვე დაწყებულია. სადაზღვევო კომპანიაში ექსპერტებისა და სამართალდამცავების დასკვნებს ელოდებიან, თუმცა ელიავას ბაზრობის განადგურებულ ნაწილში არსებული მაღაზიების ნაწილი დაზღვევით არ სარგებლობდა. საკითხის დეტალებს მარიამ ბერძენიშვილი არკოებს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. მარიამ, გისმენთ. ვასილ, ჯერჯერობით ისევ უცნობია, რამდენ ადამიანს რა ოდენობის ზარალი მიადგა. სპეციალისტები ამ დრომდე მუშაობენ ელიავას ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც გუშინ ხანძარი მოხდა, თუმცა ცნობილია, რომ თვითონ შენობა ნაგებობა GPI ჰოლდინგის მიერაა დაზღვეული და როგორც კომპანიაში აცხადებენ, ექსპერტიზის დასკვნის მიღების შემდეგ ისინი ზარალს უმოკლეს ვადაში აანაზღაურებენ. რაც შეეხება სხვა იურიდიულ პირებს, როგორც კომპანიაში განგვიცხადეს, 10 ბიზნეს სუბიექტმა მათ განცხადებით უკვე მიმართა და ხელშეკრულებიდან გამომდინარე 10-ვე მათგანს 50,000 ლარის ფარგლებში ზარალი სრულად აუნაზღაურდება. როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ამ დრომდე ველოდებით ოფიციალურ განცხადებას თუ რამდენ ადამიანს რა ოდენობის ზარალი მიადგა და ამის შესახებ ჩვენ დეტალურად უკვე მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. მადლობა, ის მარიამ ბერძენიშვილი იყო. ელიავას ბაზრობაზე ცეცხლმა 2,000 კვადრატულ მეტრამდე ფართობი გაანადგურა. ერთი წლის წინ კი ხანძარმა სრულად დაწვა სავაჭრო ცენტრი ბავშვთა სამყარო. მასშტაბურია გასული წლების ზარალი, რომელიც ცეცხლმა სხვადასხვა ბაზრობას და მოვაჭრეს მიაყენა. ასევე მასშტაბურია მხოლოდ მიმდინარე 2017 წლის სტატისტიკა. 4,347 ხანძარი, 195 განადგურებული შენობა, 34 დაღუპული და 68 დაშავებული, მათ შორის მეხანძრეები. ეს სტატისტიკა გურამ როგავამ მოიძია. მას პირდაპირ ეთერში ვთავთ.
გურამ, სტატისტიკასთან ერთად თუ არსებობს ინფორმაცია, რამდენად ხშირად ადგენს მოკვლევა აალების მიზეზებს და როგორია ამ გამოძიების შედეგები საბოლოოდ? ვასილ, ჩვენ მოვიძიეთ ხანძრის ის გახმაურებული შემთხვევები, რომელიც მედიით ფართოდ გაშუქდა და რომელიც მოამბის არქივშიც ინახება. ხანძარი ელიავაზე, ბავშვთა სამყაროში, ეგრეთ წოდებულ ბოშათა ბაზრობაზე, ლილომოლში, სავაჭრო ცენტრ საბაში, სენაკისა და ზესტაფონის ბაზრებში. ეს არასრული ჩამონათვალია და კიდევ ბევრი ასეთი შემთხვევაა, როცა ხანძრის გამომწვევა ოფიციალურ მიზეზებს მოვაჭრეები და მოქალაქეები არ ეთანხმებიან. ოფიციალურად ხშირად ხანძარს მოძველებული ელექტროობა მოკლე ჩართვა იწვევს, თუმცა დაზარალებულებს ზოგიერთ შემთხვევაში უჩნდებათ ეჭვი, რომ ვიღაც ცეცხლს შეგნებულად და მიზანმიმართულად ეთამაშება. ამის მოტივად კი ბიზნეს ინტერესები სახელდება ხშირად. მაგალითად, სავაჭრო ცენტრ საბას შემთხვევაში სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულმა ბიურომ მართლაც დაადასტურა, რომ ცეცხლი განზრახ წაკიდებით გაჩნდა, თუმცა საქმე დღემდე გაუხსნელია. დამნაშავე ამ დრომდე იძებნება, არადა შემთხვევიდან უკვე 4 წელია გასული. საღამოს 8-ზე ჩვენ გაგახსენებთ ცეცხლწაკიდებული ბაზრობების, ბაზრების, სავაჭრო ცენტრების, საწყობების ისტორიებს, რომელთა დიდი ნაწილი ჯერ კიდევ ბურუსითაა მოცული. მადლობა გურამ, ეს გურამ როგავა იყო, არ გამოგჩეთ მისი სიუჟეტი მოამბეში 20 საათზე. ახლა კი დღის სხვა სიახლეები. უბედური შემთხვევა თბილისის ზღვაზე დაახლოებით 1 საათიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ მაშველებმა დაკარგული მოზარდი გარდაცვლილი იპოვეს. სამაშველო ოპერაციაში ჩართულები იყვნენ მკვინთავებიც. 15 წლის ბიჭის სხედარს მათ თბილისის ზღვის ეგრეთ წოდებულ ჩანჩქერებთან მიაკვლიეს. მოზარდის გაუჩინარების შესახებ ზარი 112-ში შევიდა. ამ ეტაპზე უცნობია ვისთან ერთად იმყოფებოდა დაღუპული და ყავს თუ არა მოხდარს თვითმხილველი. ფაქტზე აღძრა სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს გამოძიება. მოზარდის ვინაობა დადგენილია. Давно წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის და სხვა მიმყოფებოდა თუ არა, მაგრამ ნუ წყალში დახჩუა. ამ დრომდე უცნობია თურქეთის საბერძნეთის საზღვრიდან გაუჩინარებული საქართველოს მოქალაქის ადგილსამყოფელი გივი მჭედლიშვილის სამძებრო სამუშაოებზე განცხადება გააკეთა დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძის ინფორმაციით. ახალგაზრდა მამაკაცის მოსაძებნად გააქტიურებულია საქართველოს საკონსულოები. შეგახსენებთ, მჭედლიშვილი უკვე მეოთხე დღეა გაუჩინარებულია, ის თურქეთის გავლით საბერძნეთში მიემგზავრებოდა, თუმცა ქვეყანაში ის არ შეუშვეს. თითეული საქართველოს მოქალაქის უფლებების დაცვაზე და მათ შესაბამის პირობებზე ზრუნავს ჩვენი საკონსულოები. გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენი მოქალაქე და მისი უფლებები იქნეს დაცული იმ პირობით, რაც საჭიროა. გამამტყუნებელი განაჩენი ყოფილ ძალოვნებს პოლიტიკოსების პირადი ცხოვრების ფარული მიყურადების საქმეზე ბრალდებული 5 პირის სასამართლომ დამნაშავე ცნოს სასჯელის სახით მათ 4-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა შეეფარდათ. ერთი ბრალდებული კი სასამართლომ უდანაშაულო ცნო. საქმე კუდისა და ძველი თბილისის პოლიციის სამმართველოს თანამშრომლებს ეხება. თეონა ხუბულავა დაესწრო პროცესს, მას პირდაპირ ეთერში ვთავთ, თეონა გისმენთ. მხოლოდ გიგლაშიაშვილის შემთხვევაში მოსამართლემ განმარტა, რომ არ დასტურდება, რომ მას რაიმე სახის კავშირი ჰქონდა იმ ვიდეო ჩანაწერებთან, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა 2016 წელს. როგორც აღნიშნა, გამამტყუნებელი განაჩენი ასევე დადგა ირაკლი ყიფშიძეს და რევაზ შიუკაშვილის მიმართ. ისინი დარბაზიდანვე დააკავეს მოსამართლის გადაწყვეტილებით და მათ ჯამში მიესაჯა თავისუფლების აღკვეთა 4 წლით. რაც შეეხება ვასილ ლელუაშვილს, მას თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა 4 წლითა და 6 თვის ვადით. სწორედ მასთან დაკავშირებით აცხადებდნენ საქმის პროკურორები, რომ ის არის საქმის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი და მისი დავალებით ხდებოდა აღნიშნული ვიდეო მასალის მოპოვება. რაც შეეხება უფრო კონკრეტულად ამ საქმეს, ის 1 წელზე მეტ ხანს გრძელდებოდა საქალაქო სასამართლოში და წინასწარი პატიმრობის ვადის ამოწურვის შემდეგ ბრალდებულებმა დატოვეს სასჯელახსრულების დაწესებულება. ეს მხოლოდ არ შეხებია ვასილ ლელუაშვილს. მთავარი საგამოძიებო უწყება აცხადებდა, რომ მათ ამ ვიდეო ჩანაწერების მოპოვება შეძლეს დაახლოებით 2012 წელს, შემდგომ კი ეს ჩანაწერები ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა 2016 წელს. ეს ხდომები იყო დახურული და ჩვენ არ ქონდა შესაძლებლობა, რომ დავსწრებოდით პროცესს და გადაგვეღო აღნიშნულის ხდომები. გარდა ამისა, გეტყვით იმასაც, რომ ჩვენთვის უკვე ცნობილია ის, რომ მხარეები გეგმავენ, რომ გაასაჩირონ დღევანდელი გადაწყვეტილება. პროკურატურა გამამართლებელი, ხოლო დაცვის მხარე გამამტყუნებელი გადაწყვეტილების ნაწილში.
მადლობა ესთეონა ხუბულავა იყო. ბათუმის საქალაქო სასამართლოში 11-12 მარტის მოვლენების ორგანიზატორობის ბრალდებით დაკავებული მერაბ ღოღობერიძესა და ირაკლი ჩხვირკიას საქმის არსებითი განხილვა 5 საათზე მეტხანს გაგრძელდა. მოსამართლემ მხარეთა არგუმენტები მოისმინა. დავით მამისეიშვილმა არ დააკმაყოფილა მერაბ ღოღობერიძესა და ირაკლი ჩხვირკიას ადვოკატების შუამდგომლობა აღკვეთი ღონისძიების შეცვლის თაობაზე და ორივე ბრალდებული პატიმრობაში დატოვა. პროცესის დასაწყისში მერაბ ღოღობერიძემ განაცხადა, რომ ის უდანაშაულოა და ბათუმის მერის არჩევნებში მონაწილეობის მიღებას აპირებს. უდანაშაულობაზე საუბრობს ასევე ირაკლი ჩხვირკიაც, რომელიც აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ გადაწყვეტილებებს იგი სასამართლოს ყველა ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებს. როგორც ჩემთვის ცნობილია პირად საუბარში პროკურორმა განაცხადეს, რომ 15-მდე მოწვე ყავთ მობილიზირებული, ძირითადად გამომძიებლები. შესაძლებელია დღეს მოხდეს მოწვევები. ალბათ მე ვერ გეტყვით ახლა ის დრო რაც გავიდა მოწმების დაკითხვამდე, ვფიქრობ, რომ 15-მდე მოწვეს ვერ დაკითხავ. აღკვეთ ღონისძიებად შეფარდებული პატიმრობა უცვლელია გივით არგამაძის ავტომობილის აფეთქების საქმეში ბრალდებული შემთხვევაში თბილისის საქალაქო სასამართლოში საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა გაიმართა. ბრალდებული დარჩო ხეჩუაშვილი ძებნაშია. ბრალდების მხარემ სასამართლოს დღეს მტკიცებულებების ნუსხა წარუდგინა. პროკურატურამ ხეჩუაშვილის მიმართ აღკვეთ ღონისძიებად კვლავ პატიმრობა მოითხოვა. ბრალდების მტკიცებით ის ამ დრომდე მიმალვაშია, მისი ადგილსამყოფელის დასადგენად კი აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. პროკურატურას არ დაეთანხმა დაცვის მხარე ხეჩუაშვილის უფლებადამცველის თქმით, ბრალდებული მოსკოვში სამუშაოდ იმყოფება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ხეჩუაშვილზე ინტერპოლი ძებნის გამოცხადებისკენ მოუწოდებს გივით არგამაძე. დამატებითი დოკუმენტები წარუდგინა ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს დემირელის კოლეჯის დაკავებული მენეჯერის ადვოკატმა. სოსო ბარათაშვილის განმარტებით 260 გვერდიანი მასალა ადასტურებს, რომ მუსტაფა ემრე ჩაბუქს თურქეთში ექსტრადირების შემთხვევაში საფრთხე ემუქრება. მისივე თქმით, სოზასუბერის უწყებისთვის მიწოდებულ მასალაში არის როგორც საერთაშორისო ორგანიზაციების ანგარიშები, ისე რეკომენდაციები ჩაბუქისთვის ლტოლვილი სტატუსის მინიჭების აუცილებლობაზე და თურქულ მედიაში გამოქვეყნებული სტატიები, სადაც ჩაბუქი და მისი ოჯახის წევრები ქვეყნის მტრებად არიან მოხსენიებული. დეუნთა და განსახლების სამინისტრო მუსტაფა ემრე ჩაბუკისთვის ლტოლვილი სტატუსის მინიჭების თაობაზე გადაწყვეტილება 7 ივლისს უნდა მიიღოს. პარალელურად სახელმწიფო დაცვას ითხოვს ჩაბუკის მეუღლე, რომელიც ამბობს, რომ სოციალური ქსელის მეშვეობით მუქარის შემცველ გზავნილებს იღებს და მის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. თბილისის საქალაქო სასამართლოს ახალი თავმჯდომარე ყავს. თანამდებობაზე იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ხმათა უმრავლესობით ვასილ მშვენიერაძე დაამტკიცა. ის ამავე სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის თავმჯდომარიც იქნება. კანდიდატურას მხარი არ დაუჭირა საბჭოს ორმა წევრმა. მშვენიერაძე ერთადერთი კანდიდატი იყო, რაც კითხვის ნიშნებს უჩენს არასამთავრობო ორგანიზაციებს. კეთი ქაშაკაშვილი ჩაგვერთვება დეტალებით პირდაპირ ეთერში. კეთი გისმენთ. არასამთავრობო სექტორს აქვს გარკვეული ეჭვები. ადამიანები, რომლებიც დღეს ესწრებოდნენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომას, ამბობენ, რომ მათ დარჩათ შთაბეჭდილება, რომ ვასილ მშვენიერაძის კანდიდატურა წინასწარ იყო შეთანხმებული. მათ ამ ეჭვებს ამყარებს ისიც, რომ მშვენიერაძის კანდიდატურა ერთადერთი იყო დღეს იუსტიციის საბჭოს ხდომაზე, რომელიც საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობაზე წარადგინეს. არასამთავრობო სექტორს აქვს კონკრეტული რეკომენდაციები. ისინი ამბობენ, რომ უმჯობესი იქნება სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობაზე მოსამართლეებმა აირჩიონ პირი და არა იუსტიციის საბჭომ, რაც შეეხება ნაზი ჯანეზაშვილს, რომელმაც არ დაუჭირა მხარი ვასილ მშვენიერაძის კანდიდატურას. ის გამოდის კონკრეტული რეკომენდაციით. ის ამბობდა, რომ მხარს მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუჭერდა მშვენიერაძის კანდიდატურას, თუ მშვენიერაძე რამდენიმე თვით დაიკავებდა ამ თანამდებობას და ამ თვეების განმავლობაში უკვე მოსამართლეებს ექნებოდა შესაძლებლობა დაეყენებინათ თავიანთი კანდიდატურები, თუმცა ჯანეზაშვილის ეს ინიციატივა საბჭოს წევრებმა დღეს არ გაითვალისწინეს.
ჩემი პოზიცია იყო შემდეგნაირი, რომ დროებით მიგვენიჭებინა მისთვის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის უფლებამოსილება რამდენიმე თვით, ამასობაში კი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შეემუშავებინა პროცედურები და შეექმნა კონკურენტული გარემო ისე, რომ ყველა მოსამართლეს თბილისის საქალაქო სასამართლოში არის ასე მეტი მოსამართლე, ყველას მისცემოდა შესაძლებლობა, რომ მიიღო კონკურსში მონაწილეობა და წარმოედგინა თავისი კანდიდატურები. ეს იყო წინასწარ შეთანხმებული და ზოგადად კარს მიღმა გარიგებები ამ საბჭოსთვის ძალიან დიდი პრობლემა იყო და თუ ეს გაგრძელდება ახალ შემადგენლობის პირობებშიც, ეს იქნება ცხადია ძალიან დამაზიანებელი და ფაქტობრივად ვერ გამოსწორდება საზოგადოებაში ის ღრმა კრიზისი, რაც დღეს სასამართლო სისტემის მიმართ და განსაკუთრებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიმართ არსებობს. საბოლოო ჯამში იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ 13 ხმით 2-ის წინააღმდეგ ვასილ მშვენიერაძე საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარედ აირჩია. მშვენიერაძე ასევე უხელმძღვანელებს საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიასაც. მადლობა ქეთი ქაშაკაშვილი იყო. პრეზიდენტმა შესაძლოა თვითმმართველობის კოდექსში შესატანი ცვლილებების კანონ პროექტს ვეტო დაადო სამთხოვნით გიორგი მარგველაშვილს 10-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ მიმართა. მათი აზრით მუნიციპალიტეტების გაერთიანების პროცესში დაირღვა ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის ის ნაწილი, რომლითაც დადგენილია შესაბამის მუნიციპალიტეტებში ადგილობრივ მოსახლეობასთან კონსულტაციების გამართვის სავალდებულო წესი. თემაზე არასამთავრობოებს დღეს პრეზიდენტის მრჩეველი და საპარლამენტო მდივანი შეხვდნენ. მათი თქმით, პრეზიდენტი გადაწყვეტილებას კონსულტაციების შემდეგ მიიღებს. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებების მიხედვით თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა საქართველოში 12-დან 5-მდე მცირდება. 7 ქალაქის მუნიციპალიტეტი კი თემის მუნიციპალიტეტს უერთდება და 2014 წლამდე მდგომარეობას უბრუნდება. ჩვენ თვლით, რომ პრეზიდენტმა შესაძლოა ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევთავაზეთ, რომ გამოიყენოს ვეტოს უფლება ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ გავაგრძელოთ სამართლებრივი ბრძოლა იმისათვის, რომ ამ 7 თვითმმართველ ქალაქს საკუთარი სტატუსი არ ჩამოერთვეს. არასამთავრობოებმა მოგვახსენეს საკმაოდ დასაფიქრებელი არგუმენტები. საყურადღებოა, რომ ეს ცვლილებები, მათ შორის 7 თვითმმართველი ქალაქის გაუქმება ხდება თვითმმართველობის არჩევნების წელს. შესაბამისად, ეს არ იქნება სერიოზული ცვლილება, რომელიც გამოიწვევს სერიოზულ პროცესებს ადგილზე, იმიტომ რომ საარჩევნო წელია. ისინი ამბობდნენ, რომ იყო დარღვევები ხალხთან კონსულტაციის თვალსაზრისით. ჩვენ ეს პროცესი გავიარეთ სრული კანონმდებლობის დაცვით, იმ დოზით, რაც მოგვეთხოვებოდა, რომ ჩართულობა ყოფილიყო იყო და კანონისთვის არ გადაგვიხევია ერთი ნაბიჯით. მცხეთა-თიანეთის რეგიონს ახალი გუბერნატორი ყავს. თანამდებობაზე რეგიონული განვითარების მინისტრმა ლევან ზაუტაშვილი წარადგინა. ახალი გუბერნატორი სამსახურს დღეიდან შეუდგა. ლევან ზაუტაშვილი 2013-2017 წლებში კომპანია კასტელ ჯორჯიას გენერალური დირექტორი იყო. მან სხვადასხვა პერიოდში მუშაობდა მსოფლიო ბანკის პროექტებში. დამთავრებული აქვს ინდიანაპოლისის შტატის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. პირველ რიგში რასაც ვაპირებ ის არის, რომ აქტიურად ვიმუშაო ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან გამგებლობთან, საკრებულოებთან. სამინისტროში მქონდა უკვე კონსულტაციები და ჩამაყენეს საქმის კურსში მითხრეს, რომ საკმაოდ ისეთი სერიოზული და ამბიციური პროექტები დგას რიგში, რომელიც ჩვენს მოსახლეობას სასიკეთოდ წაადგება და ამას მაქსიმალურად მოკლევადებში უნდა მოვუყაროთ თავი, რომ ეს მივიყვანოთ ეს დასახული მიზნები კონკრეტულ შედეგამდე. მცხეთა-თიანეთის რეგიონი საკმაოდ საინტერესო რეგიონია, თავისი მრავალი გამოწვევებით. ეს არის უნიკალური რეგიონი ჩვენი კულტურული მემკვიდრეობით და ასევე ძალიან საინტერესო ტურისტული ადგილებით. ამ რეგიონში ბევრი გვაქვს გასაკეთებელი და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ლევანი 24 საათიანი მუშაობით თავის გუნდთან ერთად გაუმკლავდება ამ გამოწვევებს. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი დღე სრულდება ქართულ ენასა და ლიტერატურაში. აბიტურიენტთა მეორე ნაკადმა ტესტირება გაიარა. გამოცდებზე წელს სულ 39,000 აბიტურიენტი გადის. როგორია გამოცდების პირველი დღე, ამას მარიამ სეთურიძე გვეტყვის. მარიამ, გისმენთ. დიახ, ვასილ, შეიძლება ითქვას, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდები საკმაოდ მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა მთელი დღის განმავლობაში. რეგისტრირებული 39,000 აბიტურიენტიდან საბოლოოდ გამოცხადდა 97%. გამონაკლისი იყო 5 ადამიანი, რომელმაც გამოცდაზე დაიგვიანა და შესაბამისად საგამოცდო პროცესს გამოეთიშა. როგორც გამოცდების ეროვნულ ცენტრში განმარტავენ, რაიმე სერიოზულ დარღვევას ადგილი არ ქონია, არ ყოფილა რაიმე ტექნიკური ხარვეზი და შესაბამისად უპრობლემოდ წარიმართა დღევანდელი საგამოცდო პროცესი. თვითონ კონკრეტულად რაზე საუბრობენ აბიტურიენტები, იყო თუ არა ტესტირება რთული და როგორია ეროვნული გამოცდების შეფასება, შეგვიძლია ნახოთ უკვე 8 საათიან მოამბეში.
მადლობა ის მარიამ სეთურიძე იყო. ზაფხულის ცხელი დღეების დაწყებიდან დამწრობის ცენტრში სხვადასხვა ხარისხის დაზიანებით უკვე 118 მოქალაქე მოხვდა. ცენტრის ხელმძღვანელის თქმით, სტატისტიკა უკვე დამაფიქრებელია. რა რეკომენდაციებს აძლევენ მედიკოსები მოქალაქეებს, ნახეთ მანანა გიგინეიშვილის სიუჟეტში. დედაქალაქში და მთელ საქართველოში ტემპერატურის მატებამ დამწრობის შემთხვევათა სტატისტიკა გაზარდა. თბილისში დამწრობის ცენტრში 20 მოქალაქეს სტაციონარული მკურნალობა დასჭირდა. ზაფხულის დადგომიდან ცენტრს უკვე 118 მოქალაქე მიმართა. ექიმი გუგა ქაშიბაძე რუჯის მოყვარულებს ამ პერიოდისთვის ტრადიციულ რეკომენდაციას აძლევს. თავი შეიკავონ დღის საათებში გარუჯვისგან. ყველაზე პატარა მათგანი იყო 4 წლის, ყველაზე ხანდაზმული 65 წლის ქალბატონი. წელს არის აღსანიშნავი ის, რომ მამაკაცები დაეწიენ და საცაა გაუსწრებენ უკვე მანდილოსნებს. 11 საათამდე მიიღონ, თუ მაინც რუჯი უნდათ და 4-5 საათის მერე. ექიმების გაფრთხილების მიუხედავად დღის საათებში მიღებული დამწრობის შემთხვევათა სტატისტიკა წლიდან წლამდე არ მცირდება. ბათუმში მხოლოდ გუშინდელი დღის მონაცემით 7 ასეთი შემთხვევა დაფიქსირდა. დამწრობით მიღებული დაზიანებების გამო სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახებად გახდა საჭირო. ყველას აღინიშნებოდა მზის დამწრობა, სითბური დაკვრა. გადაყვანილია ყველა სტაციონარში. ამბულატორიული დახმარების შემდეგ ყველა გაუშვეს ბინაზე. გარემოს დაცვის სააგენტოს ინფორმაციით მაღალი ტემპერატურა მომდევნო 2 დღის განმავლობაში შენარჩუნდება. დედაქალაქში ტემპერატურა 37-38 გრადუს, ხოლო ზოგ რეგიონში 41 გრადუსაც მიაღწევს. არამდგრადი დრო გამოშვებით ხანმოკლე წვიმები შენარჩუნდება 8 ივლისის ჩათვლით და მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია 23-დან 28 გრადუსამდე, აღმოსავლეთ საქართველოში კი 26-31 გრადუსი. 5-მდე როგორც გითხარით, ვინარჩუნებთ ცხელ და უნალექო ამინს. მოახლოებულ მაღალ სიცხებთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტრო სპეციალურ რეკომენდაციებს ავრცელებს. უწყება მოქალაქეებს მოუწოდებს. ჩამოაფარონ ფარდები და ჟალუზები, მოერიდონ ძლიერ ფიზიკურ აქტივობას, ხოლო თუ ეს აუცილებელია, ამისთვის დილის 4 საათიდან 7 საათამდე პერიოდი გამოიყენონ. მიიღონ დიდი რაოდენობით სითხე, გარდა ალკოჰოლის, ტკბილი და კოფეინიანი სასმელებისა. ხოლო თუ მაღალი სიცხის გამო ადამიანი შეუძლოდ გახდება სასწრაფო დახმარების მოსვლამდე დაზარალებული გადაყვანილ იქნას გრილ ადგილას ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. გარემოს დაცვის სამინისტროს ინფორმაციით ტემპერატურა კლებას 5 ივლისიდან დაიწყებს. ამ დროიდან მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმებიც. 15 აგვისტოდან ღამის საათებში გადაჭარბებული ხმაური დასჯადი ხდება. დარღვევის შემთხვევაში პირველ ჯერზე ფიზიკური და იურიდიული პირის გაფრთხილება მოხდება, ხოლო შემდეგ შემთხვევაში მათ ჯარიმა დაეკისრებათ. ფიზიკურ პირს 150, იურიდიულ პირს 500 ლარის ოდენობით. 1 წლის განმავლობაში შემთხვევის განმეორება სანქციის გაორმაგებას ითვალისწინებს. თავდაპირველად კანონის აღსრულების ვალდებულება შინაგან საქმეთა სამინისტროს დაეკისრება. ახალი რეგულაციების შესახებ არ გამოგჩეთ სიუჟეტი მოამბეში 20 საათზე. კანონი უნდა ამოქმედდეს 15 აგვისტოდან 15 აგვისტომდე მთავრობამ უნდა შეიმუშაოს ტექნიკური რეგლამენტი, სადაც გაიწერება ზღვრული ნორმები, რომლის გადაჭარბებაზეც მერე იმუშავებს ეს ჩვენი კანონი, რომელიც არის ძირითადად სანქციების. კარგია რომ ეს კანონი გავიდა, კანონი დაამტკიცა პარლამენტმა, მაგრამ კიდევ 44 დღეა ამჟამად უკვე დარჩენილი. ეს 44 დღე იქნება აუტანელი. ჩვენთვის ცნობილი არის, ანუ ნებისმიერი კაფე თუ რესტორანი იქნება, რომელიც ოდნავ მაინც მუსიკასთან არის დაკავშირებული, უნდა იცნობდეს ამ კანონს. რა თქმა უნდა, კანონი უნდა არსებობდეს, რომელიც დაიცავს ინტერესებს მოსახლეობის, თუმცა ისე უნდა დარეგულირდეს ეს კანონი, რომ არც ერთი მხარის ინტერესი ამ შემთხვევაში არ დაირღვეს. ჩინური კომპანიები საქართველოში ნავთობის ძიება მოპოვებით დაინტერესდნენ. პოტენციურმა ინვესტორებმა ნავთობისა და გაზის სახელმწიფო სააგენტოს მიერ გამოცხადებულ ტენდერში საუკეთესო განაცხადები შეიტანეს. დამატებითი დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ მათთან სავარაუდოდ 25 წლიანი ხელშეკრულებები გაფორმდება. ტენდერზე განაცხადი სულ 5 ბლოკზე შევიდა. ხელშეკრულებების გაფორმებისა და სამუშაოების დაწყების შემთხვევაში უახლოეს წლებში სფეროში დამატებით 50-60 მილიონი დოლარი უნდა ჩაიდოს. როგორია დღეს საქართველოში ნავთობის მოპოვება და რა პერსპექტივებზე საუბრობენ ექსპერტები? სანდრო ჯუფალაკიანი გვერდება პირდაპირ ეთერში დეტალებით. სანდრო გისმენთ. დიახ, ნავთობის მაქსიმალურ მოცულობას საქართველოში გასული საუკუნის 80-იან წლებში მოიპოვებდნენ. ახლა კი მაჩვენებელი ყოველ წელს მცირდება. მაგალითად 2016 წელს მოპოვება 38,000 ტონა შეადგინა. ეს მეზობელ აზერბაიჯანზე 1000 ჯერ ნაკლებია. ანუ დღეში აზერბაიჯანში იმაზე 3 ჯერ მეტს მოიპოვებენ, ვიდრე საქართველოში 1 წელიწადში.
ვითარება არ შეცვლილა იმის მიუხედავად, რომ საერთაშორისო ინვესტორებმა მილიონობით დოლარი ჩადეს ძებნაძიებაში. ახლა ეს მიმართულება სავარაუდოდ გააქტიურდება მას შემდეგ, რაც ახალ კომპანიებთან სახელმწიფო შესაბამის ხელშეკრულებებს გააფორმებს. ნავთობისა და გაზის სააგენტოში ვარაუდობენ, რომ ჩინური კომპანიების შემოსვლა ბაზარზე მნიშვნელოვანი და პოზიტიური სიგნალია. ამის გარდა იგეგმება ნახშირის მეთანის შესწავლაც. სიუჟეტს თემაზე 20 საათზე შემოგთავაზებთ. მადლობა სანდრო ჯუფალაკიანი იყო. საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ჯგუფი BJO-ს დამოუკიდებელ კომპანიად გაიყო. ერთი საქართველოს ბანკის ჯგუფის საბანკო სფეროში განაგრძობს საქმიანობას, მეორე კომპანია BJO ინვესტმენტი კი საინვესტიციო კომპანია იქნება. ორივე კომპანიას დამოუკიდებელი სამეთვალყურეო საბჭო ეყოლება. გაყოფის მიზეზად ორივე მიმართულების სწრაფი ზრდა სახელდება და ასევე საინვესტიციო კომპანია 9 მილიარდი დოლარის კაპიტალით, რომელიც მომდევნო 3 წლის განმავლობაში სხვადასხვა სფეროში კიდევ 9 მილიარდი დოლარის ინვესტიციის მოზიდვას გეგმავს. მენეჯმენტი არადასტურებს, რომ ცვლილება მოსალოდნელ ახალ საკანონმდებლო ინიციატივას უკავშირდება, რომელიც ჰოლდინგური კომპანიებისა და საბანკო სფეროს სრულგამიჯნას გულისხმობს. შედეგად ბანკებს მათი არაპროფილური ბიზნესის, ანუ ერთ ჰოლდინგში მყოფი კომპანიების დაფინანსება შეეზღუდებათ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ გაყოფის შედეგად ორივე კომპანია უფრო წარმატებული იქნება, უფრო დიდი ზრდა ექნება ორივე კომპანიას. რეგულაცია რაც შემოდის არის საბანკო სისტემის სტაბილურობისთვის და სრულად არნიშნავს იმას, რომ მაგის გამო იყოფით ჩვენ პირიქით. ეს კანონი ინსტიტუციონალიზაციას უკეთებს ჰოლდინგურ კომპანიებს, ინსტიტუციონალიზაციას უკეთებს საბანკო მიმართულებად და ვფიქრობ, რომ უფრო მდგრადს და სტაბილურს ხდის. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას ახალი წევრი ყავს. კომისიის წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე მაია მელიქიძის კანდიდატურა საქართველოს პრეზიდენტმა საკანონმდებლო ორგანოს 30 ივნის საგაზაფხულო სესიის ბოლო დღეს წარუდგინა. პარლამენტმა მელიქიძე ახალ თანამდებობაზე იმ დღესვე დაამტკიცა. ამჯერად 5 სავალდებულო წევრიდან სემექს 4 წევრი ყავს. ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად მაია მელიქიძე კომისიის წევრის თანამდებობას 6 წლის ვადით დაიკავებს. ძალიან კმაყოფილი ვართ წარმოდგენილი კანდიდატურით. ქალბატონ მაიას აქვს არაჩვეულებრივი გამოცდილება, აქვს ის კვალიფიკაცია, რომელიც ძალიან ჭირდება კომისიას და მე ვფიქრობ, რომ ახალი შემადგენლობა კიდევ უფრო გაძლიერებულია. სემეკის კომისიის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი დავალება გახლავთ ის, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით კიდევ უფრო გავძლიერდეთ. აქედან გამომდინარე არის რა ტურიზმი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი წარმმართველი დარგი. ვფიქრობ, რომ ენერგეტიკა შესაძლებელია გახდეს ზუსტად ის, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის მოიტანს დოლარს. უცხოეთში მცხოვრები წარმატებული ქართველები დააჯილდოვა საგარეო საქმეთა სამინისტრო. მოქალაქეები იმ სფეროების მიხედვით დაჯილდოვდნენ, რომელშიც განსაკუთრებულ წარმატებას მიაღწიეს. სპორტისა და კულტურის ნომინაციაში გამარჯვებულებად მომღერალი ქეთი მელოა და ზაზა ფაჩულია დასახელდნენ. მეცნიერების განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ჯილდო ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში მედიცინის სფეროში მოღვაწე ქართველებს მერაბ კოკაიას, სოფია ადამიას და იოსებ ნანობაშვილს გადაეცათ. ცერემონიაზე სულ 13 ადამიანი დაჯილდოვდა, მათ შორის 3 უცხოელი ნომინაციაში საქართველოს უცხოელი მეგობარი. ყველა ქართველისთვის მოყვა, რომ ჩვენ ასეთი დიასპორა გვყავს, ასეთი ინტელექტი, ასეთი დიდი ხელოვნების წარმომადგენლები, ასევე მეცნიერები, სპორტსმენები, რომლებიც საქართველოს წარმოადგენენ მსოფლიოს მასშტაბით, რომელთაც გააქვთ საქართველოს სახელი, ქართული ისტორია, კულტურა. მე კი მადრიდში ვცხოვრობ, მაგრამ ძალიან რაღაცნაირად შინაგანად არ ვიცი, გამოვხატავ ჩემს ნამუშევრებში, ჩემს მოქმედებებში, მე მგონი, ანუ ჩემი ქვეყნის სიყვარულს და ეს არის ძალიან დიდი სიხარული, რომ ესე დამიფასდა. თამაში დამთავრდა თუ არა, ზაზამ თავის დიდ ბეჭებზე მოიდო საქართველოს დროშა და მან დაარტყა დარბაზწრე. ამით იმ მსოფლიოს კიდევ ერთხელ დაანახა, რომ არსებობს დედამიწაზე ერთი პატარა ძალიან ლამაზი და საყვარელი ქვეყანა, რომელსაც საქართველო ქვია. ზაზას სახელით მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ პირს, ვისი წვლილიც არის ამ ჯილდოს გადაცემაში. ნიკოლოზ ბასილაშვილის წარმატებული სტარტი უიმბლდონის საჩოგბურთო ტურნირზე. ქართველმა ჩოგბურთელმა რამდენიმე წუთის წინ არგენტინელი კარლოს
ბერლოკი 2 საათსა და 20 წუთში დაამარცხა. პირველ სეტში ნიკამ 2 ბრეიკ პოინტი შეასრულა, თავად კი საკუთარი მოწოდება მხოლოდ ერთხელ დათმო. საბოლოოდ 6-4 დაფიქსირდა. მეორე სეტი გაცილებით დაძაბული გამოდგა, ანგარიშით 5-5-ზე ნიკამ კიდევ ერთი ბრეიკი შეასრულა და სეტზე აწვდიდა, თუმცა საკუთარი მოწოდება წააგო. ყველაფერი ტაიმ ბრეიკზე გადაწყდა, რომელშიც ქართველი უფრო ძლიერი აღმოჩნდა 7-3. მესამე სეტში ქართველმა ჩოგბურთელმა მეტოქეს შანსი აღარ დაუტოვა და 6-1 გაანადგურა. ბასილაშვილის მეტოქე მომდევნო ეტაპზე ამერიკელი სემ კიურეი იქნება, რომელიც მსოფლიო რეიტინგში 22 ადგილზეა. მოამბე 18 საათზე დღეს ამით დასრულებულია. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. დარჩით საზოგადოებრივზე.